არსებობს საიდუმლო, რომელიც არ გაიხსნას. Არ არსებობს დაფარული, რომელიც არ გაცხადდეს. გადაცემა X-კოდი რადიო იმედის ეთერში. Миша Миминушултан ერთად. საღამოშიდობისა ქალბატონებო და ბატონებო, აი დადგა პარასკევი და როგორც ყოველთვის ამ დღეს ჩვენ ერთმანეთს ხვდებით რამე თუ გადაცემა X-კოდი გადის რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის დღევანდელი გადაცემის თემას, დღეს ჩვენი გადაცემის თემა იქნება ხელოვნური გონი, ხელოვნური ინტელექტი, ანუ უბრალოდ Android-ი. ანუ Android-ი თითქმის დღეს ყველა ოჯახშია, ყველა ჯიბეში შეიძლება ესე ითქვას, მისი დახმარებით ყოველდღიურად სარგებლობს უამრავი ადამიანი, მაგრამ საბოლოო ჯამში რა არის Android-ი? Ალბათ ბევრს ეს მხოლოდ და მხოლოდ მულტიმედიური ფუნქციის მქონე პროგრამა გონია, ეს პრინციპში ასეა, მაგრამ Android-ი ხომ პრინციპში მაინც ხელოვნური ინტელექტია, რომელსაც უბრალოდ ჯერჯერობით არ აქვს ხორცი და ძვლები და ასე შემდეგ. თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ ხელოვნური ინტელექტი, ნუ ზოგადად ფიქრობთ, იმიტომ რომ ფიციალურ წყაროებში ამაზე საუბარია, აგნებავთ Android-ები გაჩნდნენ სადღაც 20 საუკუნის მეორე ნახევარში. მაგრამ მისი ისტორია შორეული წარსულიდან მოდის, ამაში თქვენ დღევანდელი გადაცემიდანაც დარწმუნდებით. სხვადასხვა Android-ის სიმბოლოს რეალური პროტოტიპი ყავს, თქვენ თუ შედიხართ ჩვენი გადაცემის Facebook-ის გვერდზე, შეგეძლოთ გენახათ ეს სიმბოლო. ეს სიმბოლო ჩინეთის ერთ-ერთ მუზეუმში ინახება, სიას დინასტიის დროს არის შექმნილი, ჩვენ წელთაღრიცხვამდე 1705 წელს თუ არ ვცდები, და წარმოადგენს ერთგვარად ძალაუფლების და სიძლიერის სიმბოლოს, ასე რომ ესეც ერთგვარად მიმანიშნებელია იმისა, რომ Android-ს თავისი შორეული წინაპარიც ჰყავს, შეიძლება ასე ითქვას. ოფიციალური ვერსია Android-ის შესახებ ასეთია, თითქმის ყველა სახელმძღვანელოში კითხულობთ, რომ ხელოვნური ინტელექტი, ეს არის კომპიუტერული მეცნიერების ერთ-ერთი მიმართულება, რომლის მთავარი მიზანია ისეთი მანქანების შექმნა, რომელთაც შეეძლებათ ინტელექტუალური ამოცანების გადაწყვეტა ადამიანების მსგავსად. ნუ დაახლოებით ასეთი ოფიციალურ სახელმძღვანელოებში გადმოცემული ვერსია და ერთგვარი მოცემულობა. იმასაც ამბობენ, რომ ინტელექტი ზოგადად სხვა არაფერია, თუ არა უნივერსალური ალგორითმი, და შეიძლება ამაში დავეთანხმოთ ამ მეცნიერებს, რომლებიც ამაზრს იზიარებენ, ალგორითმი, რომელსაც თავად შეუძლია სხვა ალგორითმების შექმნა უკვე თავისთავად. თუმცა ძალიან რთულია საბოლოო ჯამში რა არის ინტელექტი, ამის ახსნა პრინციპში თითქმის შეუძლებელია, და რა ფილოსოფიური ტრაქტატები არ უნდა დაიწეროს ამ თემასთან დაკავშირებით, საბოლოო ჯამში ეს მაინც აუხსნელია. თითქმის აუხსნელია ისევე, როგორც ძალიან ძნელია ისეთივე ძნელი პასუხია, როგორც დაუშვათ კითხვა, თუ რა არის ცნობიერება, ანგნებათ თუ რა არის ბოლოს და ბოლოს სული. ხელოვნური ინტელექტი, ნუ ნამდვილად არის კომპიუტერული მეცნიერების მიმართულება, და ის აი იმავე სახელმძღვანელოებს თუ დავისესხები, წარმოიშვა მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში. პირველი შრომები ამ მიმართულებით ეკუთვნის ინგლისელ მათემატიკოს ალან ტიურინგს, რომელმაც ჯერ კიდევ 1957 წელს ჩამოაყალიბა პირდაპირ ხელოვნური ინტელექტის განსაზღვრა, მოახდინა და განსაზღვრის მეთოდის ჩამოწერა. ეს შემდგომში მდგომარეობს, ციტირებას მოახდენ: სისტემა შეიძლება ჩაეთვალოს ინტელექტუალურად, თუ დამკვირვებლის მიერ დასმულ შეკითხვებზე ამ სისტემის პასუხებიდან გამომდინარე ვერ გავარკვევთ ადამიანთან გვაქვს საქმე თუ მანქანასთან. Ну, ასეთი გახლდათ ტიურინგის განსაზღვრება, რომ ციტირება მე მოახდინე, რომელიც დღესაც შეიძლება თქვას განსაზღვრელია მეცნიერების აი ამ დარგში. თუმცა საბოლოო ჯამში ყველაზე დახვეწილი ტექნიკაც კი ვერ მივა ადამიანის ტვინთან. Ну, ეს უკვე აღიარებული აქსიომა, რადგან ვერც ერთი მეგაბაიტი, გიგაბაიტი, ტერაბაიტი ვერ მიდის ადამიანის ტვინის ნეირონებთან, რომელსაც შეუძლიათ, ეს უკვე ცნობილი ფაქტია და ამას ყველა მეცნიერი ადასტურებს, რომელსაც შეუძლია დაიმახსოვროს მილიონჯერ, იმეორებ, მილიონჯერ უფრო მეტი, ვიდრე ნებისმიერ ყველაზე თანამედროვე და ყველაზე სუპერ დახვეწილ კომპიუტერს. სხვადასხვა ახლა ძალიან საინტერესო რამ მინდა გითხრათ, სულ რამდენიმე თვის წინ ეს ინფორმაცია ერთი კვირის წინ გაჩნდა უკვე მასმედიაში, რამდენიმე თვის წინ შვეიცარიულ ლოზანაში დაიწყეს საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური პროექტის ხორჩესმა, მე მიმაჩნია ნამდვილად ამბიციური პროექტია, სუპერ კომპიუტერის შექმნა, რომელსაც
შეეძლება ადამიანის ტვინის მუშაობის იმიტირება. Ну, это ძალიან რთული ამოცანა, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ჟღერს ძალიან მარტივად და აი ტექნიკის განვითარების პროგრესის პირობებში, რა თქმა უნდა, ასეთი ინფორმაცია შეიძლება მოგვეჩვენოს უბრალოდ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ნამდვილად არ არის უბრალოდ საქმე. ბიუჯეტი ამ პროექტისა რაღაც უკვე 3 მილიარდს აჭარბებს და მთლიანად მთელი ევროკავშირი ჩართულია იმისკენ, რომ ეს პროექტი 10 წელია გამასვლა და 10 წლის განმავლობაში ეს პროექტი უნდა საბოლოოდ დაგვირგვინდეს. პროექტის სახელწოდება Human Brain და თავისი მასშტაბით შეიძლება ნამდვილად შევადაროთ Android Colliders. პროექტის რეალიზაციაზე მუშაობენ მეცნიერები ევროპის 125 სამეცნიერო დაწესებულების ნაწარმოებით, ან რა მეცნიერები და რა დონის მეცნიერები იქნებიან შეგვიძლია წარმოიდგინოთ, მათ უნდა შექმნან მოქმედი ადამიანური ტვინის მოდელი. Ну, ეს როგორც გითხარით, ურთულესი, შეიძლება თქოს სუპერრთული ამოცანა, რადგან ადამიანის ტვინი შედგება, როგორც ნეირობიოლოგები ამბობენ, დაახლოებით, ესეც დაახლოებითია რიცხვი 100 მილიარდი ნეირონებისაგან. რომ წარმოიდგინდეს რამხელ რიცხვია, რომელთა შორის არსებობს ასევე ათასობით მილიარდი მინი ნეირონები და ასევე ათასობით მილიარდი მიკროკავშირები, ანუ მიკროსქემები. Ну, შეიძლება თუ ასე შეიძლება ითქვას. Როგორ მუშაობს ეს ურთულესი სისტემა დღემდე? ფაქტობრივად წარმოადგენს ყველაზე დიდ გამოცანას მეცნიერებისთვის. მინდა გითხრათ, რომ პროექტი დაარსდა გასული წლის ოქტომბრის დასასრულს ლოზანას ფედერალური პოლიტექნიკური სკოლის ბაზაზე. სწორედ აკაპირებდნენ მეცნიერები ყველა სიზუსტით დაცვით, ყველაზე მცირე დეტალების შათვლით მოეხდინათ ტვინის მოდელირება. ანუ აი ეს პროექტი რა სიტუაციას გეტყვით, რომ და შეიქმნას ერთგვარი რუქა ტვინისა, სადაც სისტემის ყველა კვანძი, რაც მოგახსენეთ, აი ნეირონების მიმართულება, მათი კავშირები, მათი ეს გადაგმები, ყველა კვანძი იქნება დეტალურად წარმოდგენილი. Ну, ბუნებრივი ამისთვის გამოყენებული უნდა იყოს ყველა სოდნა, ყველა უკანასკნელი მიღწევა, რაც კი ნეირობიოლოგიაში არსებობს დღესდღეობით. Холо имиствис რომ ასეთი ამოცანა შესრულდეს, აუცილებელია суперкомпьютери, რომელიც დღესდღეობით არსებულ ყველა მანქანაზე, ну 1000-ჯერ და 10000-ჯერ უფრო მძლავრი და სწრაფი იქნება. Ну პროგნოზის თანახმად ასეთი უმძლავრესი კომპიუტერი შექმნა ლაბორატორიებში მხოლოდ 5 წლის შემდეგ იქნება შესაძლებელი. მანამდე კი მეცნიერები, როგორც გითხარით, შეაგროვებენ ყველა მონაცემებს ადამიანის ტვინზე. სხვადასხვაშორის პროექტში მონაწილეობას მიიღებენ ევროპელი ფსიქიატრიული კლინიკების გულისხმო ფსიქიატრიული კლინიკები, სადაც საგანგებოდ პროექტის მიზნების რეალიზაციისთვის ჩატარდება მთელი რიგი ექსპერიმენტები ნეიროდავადების მქონე პაციენტებზე. რამდენად მორალურია ეს ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარკვეული ნებართვა ამაზე უკვე გაცემულია ევროსაბჭოს მიერ. ტვინის მოდელირებას ალბათ სხვა მნიშვნელოვანი მიზანიც გააჩნია და ეს მიზანი მდგომარეობს შემდგომში, რომ შეიქმნას ნეირო მორფოლოგიური კომპიუტერი. ეს ძალიან სპეციალურად ამოუწერესნება, რომ არ გამომჩნდეს ნეირომორფოლოგიური კომპიუტერი, რომელიც თავის თავში გაერთიანებს, შეიძლება ითქვას, მიკროელექტრონიკის ყველა მიღწევებს და ამავდროულად ადამიანის ინტელექტის ყველაზე დიდ პოტენციალს. Да, ეს უკვე სხვა, შეიძლება ითქვას, ეს უკვე სხვა არაფერია თუ არა ხელოვნური გონი, რომელიც შეძლებს დამოუკიდებლად ადამიანის დაუხმარებლად შექმნას უკვე საკუთარი ალგორითმები და შესაბამისად უკვე გადაიქცეს რუფასოვან ხელოვნურ ადამიანად. თუმცა პირადად მე ვეთანხმები ამ პროექტისადმი სკეპტიკურად განწყობილ მეცნიერებს და მიმაჩნია, რომ ადამიანის ტვინი ცოცხალი ორგანიზმია და მოიცავს უამრავ თვისებას, რომელიც მუდმივად ახლდება, შეიძლება თქოს ინსტალდება თავისი თუგნებოთ, და ამ პროცესის მონიტორინგი და სისტემატიზაცია ფაქტობრივად, ну, რაც არ უნდა შენ თანამედროვე ტექნოლოგია გამოიყენოთ, თითქმის შეუძლებელია. Ну, ამიტომ ტვინი არის ცოცხალი და მუდმივად განახლებადი ორგანიზმი და მისი მოდელირება ყველაზე სუპერ მათემატიკური აპარატისა და სუპერკომპიუტერების დახმარებითაც კი მაშინია, რომ თითქმის შეუძლებელია. მაგრამ როგორც გითხარით, პროექტისთვის ევროკავშირმა უკვე გამოყო შესაბამისი თანხა, რომელიც რამდენიმე მილიარდს მოიცავს და ვადაც კი დაინიშნა 10 წელი. Ну, ნახოთ, როგორ შეძლებს ადამიანი, შეძლებს თუ არა ადამიანი საბოლოო ჯამში მიიღოს ხელოვნური ინტელექტი. Модит ახლა დროებით დავუთმოთ დრო რეკლამას, დროებით შევისმენოთ და შემდეგ აი ამ საინტერესო თემაზე განვიდეს საუბარი უკვე სარეკლამო პაუზის შემდეგ. ამოუცნობი, ამოუხსნელი, დამალული, შენიღბული. X-კოდი
რადიო იმედის ეთერში. კიდევ ერთხელ საღამოშიდობის საქალბატონებო და ბატონებო ექსკუდი განაგრძობს მუშაობას რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, როგორც ყოველთვის ყოველ პარასკევს და ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა გახლავთ ხელოვნური გონი, ხელოვნური ინტელექტი და ისტორია, რომელიც ზოგადად აი ამ თემას ეხება. Ну, ჩვენ უკვე მოგახსენეთ იმის შესახებ, თუ როგორ აპირებენ უკვე ძალიან суперкомпьютерის შექმნას, რომელიც ფაქტობრივად იქნება ადამიანის ტვინის ანალოგი და გითხარით კიდეს, რომ ძალიან დიდი თანხა ამაზე გამოყოფილი და ვადაც კი არის დანიშნული ევროსაბჭოს მიერ. თუმცა მოდით უკვე სხვა თემებსაც შევეხოთ. მაგალითად, არსებობს ინფორმაცია, რომელიც მეტად საეჭვო სტატიებში ვრცელდება და თქვენ იცით, რომ მე ყოველთვის ვერიდები ხოლმე ასეთი ინფორმაციის გამჟღავნებას, თუმცა სხვადასხვა წყაროებს როცა გადავხედე, სხვადასხვა წყაროებში, სხვადასხვა ჟურნალებში და გაზეთებში ამაზე იყო საუბარი და თითქმის რამდენიმე ხნის განმავლობაში ძალიან სერიოზული გამომცემლობა ამაზე საუბრობდა და ამიტომაც მე რაღაცნაირად მინდა, მით უმეტეს ჩვენ ახელურ გონს ვეხები და მინდა ამაზე თქვენი ყურადღება შევაჩერო, რომ მე მხედველობაში მაქვს ის, რომ არსებობს ინფორმაცია, რომ სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურებმა მაინც შეძლეს აი ამ კუთხით მხედველობაში მაქვს ხელოვნური ინტელექტი გარკვეული წარმატების მიღწევა. ანუ მე საუბარი მაქვს ნახევრად ლეგენდარულ, ნახევრად ნამდვილ, ნახევრად მართალია თუ ჭორია ეს ნამდვილად არის, ყოველ შემთხვევაში როგორც გითხარი ძალიან სერიოზულ გამოცემებში იყო ამაზე საუბარი, ექსპერიმენტზე, რომელსაც კომპიუტერული მაუგლი ქვია. ძალიან დაუჯერებელი ისტორია ჩვენს მიერ ზემოთ მოყვანილი არგუმენტებიდან გამომდინარე, მაგრამ პრესაში, როგორც გითხარით, ამის შესახებ იყო საუბარი და საკმაოდ ბევრი არგუმენტი და დოკუმენტი იყო გამოქვეყნებული, რომელიც თითქოს და ადასტურებდა ასეთი პროექტის არსებობის სიმართლეს. Საქმე ხება ვირტუალურ პიროვნებას, რომელიც თითქოს და გასაიდუმლოებულ ლაბორატორიაში შექმნეს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ისტორია კი დაახლოებით ასე ჟღერს: 33 წლის ნადინს, რომელიც დაფეხმძიმდა ხანგრძლივი პაუზის შემდეგ, მათ დიდი ხანია ჰქონდათ ქორწინება, ანუ ოჯახს არ ყავდა შვილები და როგორც იქნა ის დაფეხმძიმდა, რა თქმა უნდა დაანატრი შვილს ეულდებოდნენ, მაგრამ მის ორსულობა სერიოზული პრობლემები მოყვებოდა, მას სერიოზული პრობლემები ჰქონდა და როდესაც ქვეყანას მოევლინა ბიჭუნა და მას დაარქვეს სახელად სიდი, ექიმებმა მაშინვე აცნეს მშობლეს, რომ ის განწირეულია და მას დიდი დრო არ უწერია. Ну рандомными хнис гамолобаში პატარის სიცოცხლის შენაჩუნებას ექიმები ახერხებდნენ სპეციალური აპარატურის და სისტემების დახმარებით. რაღაც შეერთებული იყო ეს ბავში და რაღაცნაირად რამდენიმე დღე ნამდვილად მან ის აცოცხლეს, მე მგონი რამდენიმე თვეც კი. და მშობლებმა არიცოდნენ ერთი რამ, არიცოდნენ ის, რომ ამ კლინიკაში, სადაც მათი პატარა იყო მოთავსებული, ეს კლინიკა მონაწილეობდა საიდუმლო ექსპერიმენტებში, რომელიც სწორედ ხელოვნური ინტელექტის შექმნაზე იყო ორიენტირებული. Და მშობლებისგან მალულად ეს აპარატურა, რომელიც ის პატარა იყო შეერთებული სხვადასხვა კომპიუტერებთან და აპარატურასთან, რომელიც მის სიცოცხლეს ინარჩუნებდა, აი ამ სხვადასხვა აპარატურის დახმარებით ხდებოდა ამ პატარა სიდის, არც მეტი არც ნაკლები, ტვინის მენტალური სკანირება. Ну, ეს მენტალური სკანირება ცოტა უცნაურად ჟღერს და დაუჯერებლად, თუმცა თუ გადახედავთ რაღაც ბოლო მონაცემებს და ფიზიოლოგიის ბოლო მონაცემებს, თქვენ ნახავთ, რომ ასეთი რამ უკვე შესაძლებელია. Და ნუ აი ასეთი თავად ექსპერიმენტში მონაწილე მეცნიერებიც კი ბოლომდე არ იყვნენ დარწმუნებულნი, რომ ექსპერიმენტი დადებით შედეგს მიაღწევდა. მათ იცოდნენ, რომ შანსი თითქმის არ აქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იფიქრეს, ალბათ მოდით სადოდ რას კარგავთ, და ალბათ ამიტომაც არ აცნობეს ამ ბავშვის მშობლებს. მაგრამ მათ გასაოცრად მოხდა სასწაული ნამდვილად ეს აპარატურა მარათო შესანიშნავად შეასრულა მასზე დაკისრებული მოვალეობა, თუ ამ სტატიებს დავაზერეთ კიდევ ერთხელ ხასუსვამ, არამედ მან არათუ დააფიქსირა შესანიშნავად ტვინის ნეირონების ელექტრონული პოტენციალი, არამედ ფაქტობრივად მოხდა სასწაული, და თუ ამ ისტორიას დაუჯერებ კიდევ ერთხელ ხას გასმით ამბობ ამას, ამ ნეირონების შემცველმა ინფორმაციამ უკვე დამოუკიდებლად განაგრძო არსებობა, ანუ შექმნა თავისი ალგორითმები და ფაქტობრივად შეიქმნა ვირტუალური პიროვნება. ფაქტობრივად კომპიუტერში გაჩნეს სხვა ვირტუალური CD, რომელიც გოეთეს ფაუსტის ჰომუნკულის მსგავსად, თუ დაგჩვენ შუა საუკუნეების ალქიმიკოსების მიერ ხელოვნურ ადამიანებს ამბობენ
Androidebze da homunculebze ჩვენ დღეს ვისაუბრეთ თუ არა და სხვა გადაცემაში განვიგებთ ამ თემას. Მოკლედ დაუბრუნეთ ისე ამ კომპიუტერულ მაუგლის სამწუხაროდ ბავშვი მალევე გარდაიცვალა. Magram როგორც გითხარით, მისი ეს ვირტუალური ორეული განაგრძობდა დამოკიდებულად არსებობას აი ამ სპეციალურ კომპიუტერში. Ну თავდაპირველად ამის შესახებ აცნობეს მხოლოდ დედას ნადინს, რომელიც მათ დაგასაუსრა საკმაოდ შვილად შეხვდა ამ ამბავს. Რა შეეხება მამას, ну мама თავდაპირველად არ დაიჯერა, მაგრამ როცა აჩვენეს, რომ ეს ყველაფერი რეალობა ის განრისხდა და რამჯერმეში სადა ამ პროგრამის განადგურება და ზოგადად ამ კომპიუტერის დამსხვრევა, მაგრამ ну ნადინის დახმარებით მეცნიერებმა ის დააცნეს და შემდგომ ის დამშვიდა და თავის მეუღლესთან ერთად ვირტუალურ ორეულს ისევე ექცეოდა როგორც შვილს. Ну ამბობენ რომ ეს პროექტი დღესაც გრძელდება, დედა და мама ამბობენ რომ დღესაც განაგრძობენ ამ სიგის აღზრდას და ეს აღზრდა მდგომარეობს და იცავენ მას, ანუ ეს დაცვა მდგომარეობს იმაში, რომ იცავენ მას ძლიერი კომპიუტერული ვირუსებისგან, რათა ვირტუალური სიდის აზრდა და გონებრივი განვითარება წარიმართოს ისე როგორც წესი და რიგია. Ძალიან დაუჯერებლად ჟღერს, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ეს ისტორია ძალიან სერიოზულ ჟურნალში იყო გამოქვეყნებული, ძალიან ძნელი და საჯერებელია, საკმაოდ სერიოზული ამერიკული სამეცნიერო ჟურნალის მთელი ნომერი სწორედ ამ კომპიუტერული მაუგლის პროგრამას და მისი მიმდინარეობის დეტალებსა და შედეგებს ეძღვნებოდა. როდესაც ეს საიდუმლო საჯარო გახდა, პირველი რაც ამერიკელებმა მოითხოვეს, რომ შექმნილიყო ამერიკა და შეიქმნა კიდეც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის სპეციალური კომისია, რომელიც თვლიდა ამ გაწეულ ხარჯებს, რამეთუ ეს უზარმაზა ხარჯებთან იყო დაკავშირებული და გადამხდელებს მიაწვდიდა არა მხოლოდ ამ ხარჯებს, რა თქმა უნდა, არამედ მიაწვდიდა დეტალურ ინფორმაციას ამ ექსპერიმენტის შესახებ, რამეთუ მათ აქვს ამის ცოდნის უფლება. სტატეში არ იყო დასახელებული დაწესებულება, სადაც ეს ექსპერიმენტი განხორციელდა, თუმცა მინიშნებებით ყველა მიხვდებოდა, რომ საუბარი იყო ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროს გასაიდუმლოებულ ლაბორატორიაზე, რომ შესახებას ну ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია ჩვენს გადაცემებში. Თუმცა როგორც უკვე გითხარით, როგორც არ უნდა იყოს დახვეწილი ხელოვნური ინტელექტი, არსებობს ძალიან დიდი სხვაობა ადამიანსა და ვირტუალურ გონს შორის და ეს გახლავთ ემოცია, სინდისი, ვნებათ მორალური ღირებულება, შეცნობის დაშვების მეტი ალბათობა და რაც თავია სული. Კომპიუტერს არ აქვს სული და ასეთი ხელოვნური ინტელექტის შექმნას შეიძლება მოყვეს კატასტროფული შედეგი დაახლოებით ისეთი, როგორც აი ფანტასტიკური ჟანრის ფილმებში არც დავასახელებ, ამიტომ ყოველ წელს და ყოველთვე გამომდის ხოლმე ამ ანდროიდებზე ფილმი და ხელოვნური ინტელექტზე ფილმი და ფაქტობრივად ყველგან ტრაგიკული დასასრულია და აბსოლუტურად ვეთანხმები ამ ფილმის სცენარის ავტორებს, რომლებიც აი ესეთი არასახარბიელო მომავალს უკადიან ზოგადად ასეთი ინტელექტის მქონე არსებას. მაგრამ გარდა ამისა არსებობს კიდევ ერთი საშიშროება, რომელიც ну შეიძლება ითქვას არა მორწმუნე და ზოგადად ადამიანისთვის, რომელსაც არ სწამს, რომ არსებობს უხილავი სამყარო და კეთილი და ბოროტი სულები, ეს ინფორმაცია არასწორად ჟღერდეს მათთვის, მაგრამ არსებობს სერიოზული საშიშროება იმისა, რომ თუ კი შეიქმნება ასეთი ინტელექტი, ის შეიძლება გახდეს ასპარეზი, აი არასასურველი გნებავთ უხილავი ძალების მოქმედებისთვის. დაახლოებით ისე, როგორც აი გოეთეს აქვს აღწერილი თავისი ფაუსტის მეორე ნაწილში, იქ არის ხელოვნური ადამიანი ჰომუნკულუსი, თქვენ იცით, ეს მთავარი გმირია მეორე ნაწილისა, ის შექმნა ფაუსტის მოწაფემ ვაგნერმა ალქიმიური მეთოდობით, თქვენ იცით მთელი ეს ისტორია, მისი ტრაგედია და ასე შემდეგ. ამაზე ჩვენ არ ვისაუბრებ, რამეთუ თქვენ ლიტერატურ პასაჟებზე უკვე გეკნებათ საუბარი, უფრო სწორედ ლიტერატურ პასაჟების მოსმენას თქვენ შეძლებთ უკვე გადაცემ ექსკლუზივ შემდეგ, როდესაც 10 საათზე გავა პირდაპირ შიკატო საღამოები. მაგრამ როგორც ჩვენ გადაცემის დასაწყისში მოგახსენეთ, არსებული სტერეოტიპის თანახმად ანდროიდების ხელოვნური ინტელექტის, ხელოვნური ადამიანის გნებავთ რობოტების, ან თუნდაც ავტომატების შექმნა მხოლოდ 20 საუკუნის მეორე ნახევარში დაიწყო, მაგრამ ეს სინამდვილეს ნამდვილად არ შეესაბამება და ამაზე ნამდვილად დავაც კი არ ღირს.
თუნდაც მითოლოგიასაც თუ გადავხედავთ, იქაც შეგხვდებიან ხელოვნური თუნდაც რკინის არსებალი, მაგალითად აი გოლიათი ტალოსე, ეს მექანიკური გოლიათი იყო, რომელიც დღეს სამჯერ უვლიდა კუნძულ კრიტოს და იცავდა მის მოსახლეობას მოულოდნელი თავდასხმებისაგან და არაჩვეულებრივ ძალას ფლობდა და შეეძლო გემები ჰაერში ეფრინა. Hepesto, რომელიც თავის ლაბორატორიაში არაერთი რობოტი მოსამსახურე და მეომარი ყავდა შექმნილი, რომ მათ სხვადასხვა მართავდა არამხოლოდ რაღაცა სიტყვიერად და ბრძანებით, არამედ შეეძლო ტელეპათიურად, ტელეპათის მეშვეობითაც ემართა. ჩინურ მითოლოგიაში ძალიან ბევრი მაგალითის პოვნა შეიძლება, და არ მხოლოდ მითოლოგიაში, მაგალითად მეცხრე საუკუნის ერთ-ერთ ტეტრადში, ჩვენი წელთაღრიცხვის ამბობ, საუბარი ერთ-ერთ ბერზე, რომელიც ძალიან ესეთი თითქმის ადამიანს გავდა, მაგრამ იყო თიხისგან გაკეთებული, იდგა მონასტრის კარებთან და იტყოდა მოწყალებად და საბოლოოდ სხვა არაფერი არ იყო თუ არა რობოტი. გავიხსენოთ თუნდაც მეთვრამეტე საუკუნის ფრანგი მექანიკოსის ვოკანსონის მიერ შექმნილი შედევრები, 70 სანტიმეტრის ბიჭუნა, რომელიც უკრავდა ფლეიტაზე დაახლოებით 12 პიესას და უკრავდა ისე, როგორც საჭიროა ფლეიტაზე დაკვრა, ანუ ფლეიტაზე ხო იცით, როგორ უნდა დაკვრა, ჩაბერო და უნდა კლავიშები აკრიფო და ზუსტად ისევე, ანუ ეს არ იყო უბრალოდ რაღაცა მელოდია, არამედ ის ნამდვილად უკრავდა ფლეიტაზე 12 პიესას. ეს იყო ურთულესი მიღწევა ტექნიკისა და დღესაც კი ამის ანალოგი არ არსებობს. ამავე ვოკანსონმა შეხვდა შექმნა ასევე მოცურავე კვატი, რომლის პრეზენტაცია მან მეფე ლუდოვიკოს სტანდარტებით მოახდინა და ეს კვატი არათუ დაცურავდა და არათუ ჭკუმპალავდა, არამედ საკვებსაც მიირთმევდა და მაპატენდა ამ საკვებს, ინელებდა კიდეც და ამის მომწრე უამრავი ადამიანი იყო. ნუ შვეიცარიელი დრო, რომელმაც მართლა შექმნა უდიდესი შედევრები ფორტეპიანოზე ანკროლი გოგონა ანდროიდი, ასევე მწერალი ბიჭუნა, ცნობილი ფაქტია, რომელიც ფრანგულად წერდა ნებისმიერ სიტყვას, რასაც ეტყოდი რაღაც სიტყვას, ის ამ სიტყვას წერდა. ნუ ყველა ზემო დასახელებული ოსტატები ამხილეს სხვადასხვის ჯადოქრობაში, ეხლა დაწვით არ დაუწვავთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ციხეში გაატარა აი ამ ორივე ოსტატმა თავისი ბოლო წლები და მათი ნაშრომების უმრავლესობა განადგურებულია, მაგრამ გადარჩენილი ექსპონატების ხილვა თქვენ შეგიძლიათ შვეიცარიაში ქალაქ ნევშატელის გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმში. მაგრამ ჩვენ საუბრობთ დღეს არა ანდროიდ რობოტებზე, რომელიც ძალიან საინტერესოა თავისთავად და რომლებიც ადამიანებთან საოცრად არიან მიმსგავსებულები გარეგნულათაც და ქმედითაც, მაგრამ ისინი ადამიანის მიერ იმართებიან. ჩვენ საუბრობთ იმ ხელოვნურ არსებებზე, რომლებიც დამოუკიდებლად განაგრძობენ არსებულობას. Ну модит разнаერად ახლა რომ არ დავიწყოთ ახალი თემა, მოდით დაუთმოთ საეთერო დრო, ზოგან შევისმენოთ, დაუთროთ საეთერო დრო მსოფლიო ჰიტს, რომელიც ასევე საგანგებოთ ამზადებთ ხოლმე თქვენთვის როგორც ყოველთვის და შემდგომ უკვე დაბრუნდით ამ საინტერესო თემით რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. არ არსებობს საიდუმლო, რომელიც არ გაიხსნას. არ არსებობს დაფარული, რომელიც არ გაცხადდეს. გადაცემა X-კოდი რადიო იმედის ეთერში. მიშა მიმინოშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, განაგრძობს ის კოდი მუშაობას რადიო მედიის პირდაპირ ეთერში და ჩვენი სასაუბრო თემა, როგორც უკვე პირველ ნაწილიდან იცით, გახლავთ ხელოვნური გონი, ხელოვნური ინტელექტი, ან თუ გნებავთ ხელოვნური ადამიანი და აი ამ პროცესზე მუშაობის მთელი ისტორიის, მთელი სპექტრის მიმოხილვას ვცდილობ, თუ რა თქმა უნდა მოვახერხებთ, რასაც მოვახერხებთ დღეს მოყვებით და რაც დაგვრჩება სასაუბრო თემის მიღმა, იმას საოცრებო ჩვენ გავახმაურებთ უკვე შემდგომ გადაცემებში. ჩვენ გითხარით კიდეც, რომ Human Brain ეს არის ძალიან სუპერ თანამედროვე, ფაქტობრივად Andron Collider-ის მსგავსი სუპერ პროექტი, რომელზედაც მუშაობენ შვეიცარიაში და აპირებენ შექმნან ასეთი აპარატი, ეს ოფიციალურად არის გაცხადებული. ასე რომ
რაღაცნაირად ეს თემა არ არის გადაღებული, მე რამდენიმე ისტორიაც კი მოგიყევით, რამდენიმე ექსპერიმენტზე ქონდა საუბარი, რომლის დაჯერება, არ დაჯერება, ნამდვილად თქვენი პრეროგატივა და პირადად მეც ძალიან სკეპტიკურად უყურებ ხოლმე ინტერნეტში ანგნება სხვადასხვა მედიაში გამოქვეყნებულ სტატიებს, რომელიც არგუმენტების გარეშე დაყრდნობილ რაღაცა მხოლოდ და მხოლოდ ვარაუდებზეა დაფუძნებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ გაქვთ იმის უფლება, რომ იცოდეთ ინფორმაცია, რომელზედაც თუნდაც არ საუბრობენ, ან საუბრობენ და თუნდაც ზოგიერთი მეცნიერი ქულებს აგროვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ყოველთვის კიდევ თვამბობ, მედალს ყოველთვის აქვს ორივე მხარე, ამიტომ მედლის მეორე ბნელი მხარის ზოგნა თუნდაც იმისთვის არის მაინც საჭირო, რომ ის საინტერესოა. მოდით განვიგრძოთ თხრობა და ჩვენ საუბრობდით იმაზე, თუ როგორ სიუხვით იყო სავსე ამ ანდროიდებით მეთვრამეტე საუკუნე. ფაქტობრივად მაშინ იყო ერთგვარი, შეიძლება ითქვას, რობოტომანია და თითქმის ყველა მონარქს, ახლა მე არ ვიცი საქართველოშიც ალბათ ეყოლებოდა ასეთი რობოტები, მაგრამ საქართველოში მაშინ რობოტებისთვის არ ეცელათ ნამდვილად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა მონარქს, რომელსაც მეტნაკლებად ჰქონდა რაღაცა ფუფუნების საშუალება, იმისა რა დრო და რაღაცნაირად მშვიდობაც იყო ქვეყანაში მეტნაკლებად, ყავდათ ესეთი რობოტები. აი იოანე მრისხანესაც კი ყავდა, თქვენ წარმოიდგინეთ ესეთი რკინის რობოტები, როგორც ამბობენ და როგორც ისტორიულ წყაროებში შემოთხრებული, რომლებიც მას და ბოიარებს ემსახურებოდნენ და ამით რაღაც დიდ გულისრომას ითქვევდა სასულიერო პირებისა. Ну, არა მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, უკვე გერმანელ და ფრანგ მონარქებსა და ფეოდალებზე, რომლებსაც უამრავი ასეთი რამ, ასეთ ხელოვნური ჩიტები, ხელოვნური ქალები, ხელოვნური მოსამსახურეები ყავდათ და ну, საოცარ მიმსგავსებით აკეთებდნენ, მოგახსენეთ კიდეც ეს ამ ავტორები ამ არაჩვეულებრივი ოქნილებებისა, ლოკანსონი და დრო, რომლებიც საბოლოო ჯამში შემდგომ ამ ნუ ინკვიზიცია უკვე ისე არ ბობოქრობდა ევროპაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათი აი ესეთი ქმედება აღკვეთილი იქნა, მათი ბევრი შედევრი განადგურებული იქნა, მაგრამ როგორც გითხარით ქალაქ ნევშტალეში გამოყენებით ხელოვნების მუზეუმში თქვენ შეძლებთ აი გადარჩენილი მათი რობოტების თუნდაც აი საოცარი ეს წერალი ბიჭუნა და ფლეტაზე დამკრული ბიჭუნას ნახვა, მე მგონი თქვენ ამ მუზეუმში შეგიძლიათ. მაგრამ როგორც გითხარით ჩვენ დღეს საუბრობთ ისეთ ანდროიდებზე, რომელთაც შეუძლიათ, ну, ცალკე არსებობაზე არ მოგ საუბარი, არამედ რომლებიც რა თქმა უნდა ადამიანის მიერ შექმნილია, მაგრამ ფაქტობრივად უკვე ქმნიან თავისებურად, თავისებურ თავად ქმნიან ალგორითმებს და თავად როგორც დამოუკიდებელი არსება განაგზობენ ცხოვრებას. Ну, რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, ამის მოდელირების მცდელობა უკვე არის თუნდაც ამ Human Brain-ის პროექტის სახით, მაგრამ ჩვენ გადავიდეთ წარსულში. ამბობენ, რომ პირველი ასეთი ანდროიდი და ზოგადად ანდროიდს ანდროიდი იმიტომ ქვია, რომ ამ ადამიანის შექმნა, ეს გახლავთ ფილოსოფოსი, თეოლოგი, მე არ ვიცი, არასდროს მეცნიერების დარგი, რომელიც ამ ადამიანს, რომელშიც ამ ადამიანს უდიდესი მეცნიერება, უდიდესი მიღწევა არ ქონოდა, ეს გახლავთ ალბერტ დიდი. Ну, ეს არის ბურუსით მოცული პიროვნება, შეიძლება ითქვას, ძალიან საინტერესო და ძალიან იდუმალი ცხოვრება ჰქონდა მას და სხვადასხვა წყაროები სხვადასხვაგვარად ახასიათებენ მას. სხვაშორის ის კათოლიკურმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა და აღნიშნა, რომ ყველაფერი, რასაც მასზე ამბობენ, თითქოს და ის იყო ალქიმით დაკავებული და ფაქტობრივად ალქიმიკოსი და ფაქტობრივად მაგისტრი აი ამ ოკულტური შავი მაგიისა. ეს ყველაფერი სიცრუეა, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ იყო ფილოსოფოსი, თეოლოგი და მოგვიანებით კათოლიკურმა ეკლესიამ ის წმინდანად შერაცხა. ამ ადამიანზე ნამდვილად შეიძლება ერთი გადაცემაც კი დაუთმოთ, მაგრამ ნუ მოგვიანებით, როცა შუა საუკუნეებს შევეხებით, ალბათ მაშინ მასაც გამოუყოფ დროს. ეს იყო მართლაც უნივერსალური განათლების მქონე ადამიანი, უნივერსალური მეცნიერი. მისი მოღვაწეობა მოიცავს ყველა სფეროს: ფიზიკა, ფსიქოლოგია, ასტრონომია, გეოგრაფია, ბიოლოგია, მინეროლოგია, ფრენოლოგია, ზოოლოგია. Ну, არ არსებობს ფაქტობრივად მეცნიერების დარგი, სადაც რომელშიც ამ ადამიანს მიღწევა არ ქონოდა. Ну, და ასევე იყო, როგორც გითხარით, ალქიმიკოსიც და ასტროლოგიც. Сорет
Albert Didi იყო ეს პირველი ალგორითმის შემქმნელი, სხვათა შორის ბევრი მეცნიერი ამას უკვე იზიარებს და აქედან გამომდინარე აბსოლუტურად არ არის გამორიცხული რომ სწორედ აი ალგორითმმა შექმნა ალგორითმი, ამიტომაც არ არის გამომიცხული რომ პირველი Androidის შექმნაც მას უკვე აქედან გამომდინარე შეეძლოს. Salut Arbet Didis, filosofiuri, comentarii, bisqalobit gaxta, svatis shoris ezets minda aghnishnam, Aristoteles filosofia misatsnomi da popularuli shva saukunebis Evropashi, da aramkhol shva saukunebis Evropashi, aramed Arabetshi, ramats gavkvuli ise gavina moaghtina zogadat shva saukunebis kolastikuri mindinareobis chamoqalibebaze, tsa modi temas no gadaokhvet, me minda gitkhat rom tavisi ghvatslis gamo metsnierebashi man miiqo tsalian iseti magali tsobeba რომელსაც ყველას არაძლებდნენ ეს გახლავთ დოქტორ იუნივერსალის რაც ქართულად ნიშნავს ალბათ ყოვლის მომცველი დოქტორი ხო მე არ ლათინურის როდი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ალბათ ეს ჟღერს ყოვლის მომცველი და ყოვლის შემძლე არა ყოვლის მომცველი დოქტორი მაგრამ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ აი ამ ყოვლის მომცველ დოქტორზე როგორც პირველი Androidის შექმნაზე რამე თუ როგორც გითხრათ ხელოვნური გონი არის ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა და ყველაფერი რაც კი ამ თემას ეხებოდა წარსულში და ეხება დღეს ну ის იყო შექმნელი Androidisa პირველი რომელსაც მექანიზმის გარდა ჰქონდა თავისი დამოუკიდებელი ალგორითმი როგორც გითხარით ანუ პროგრამა და შესაბამისად უკვე წარმოადგენდა ერთგვარ ხელოვნური გონისა და ხელოვნური სხეულის მქონე ხელოვნურ არსებას ну შეგესმით რომ შუა საუკუნეები ეს არის მე-12 საუკუნეები ამ ეპოქაში ჩვენ არაერთხელ გავემგზავრებით ნამდვილად საინტერესო ეპოქა რადგან ბევრი უდიდესი საიდუმლო დარჩა ამ მართლაც და იდუმალ სასტიკ საშინელ და მაგრამ საინტერესო დროებაში და ჩვენ ამ საიდუმლოების გახსნა შევეცდებით ჩვენს შემდგომ გადაცემაში მაგრამ დაუბრუნდით ისევ ალბერტ დიდის მოწაფე გახლდათ სწორედ ყველასათვის ცნობილი თქვენ ალბათ იცით ამ ადამიანის შესახებ დომინიკანელი მისტიკოსი ბერი ასკეტი კათოლიკე წმინდანი თომა აქვინელი ეს იყო მისი უსაყვარლესი მოწაფე და თომა აქვინელი ძალიან ბევრი თომა აქვინელის ძალიან ბევრი მოსაზრება სწორედ იყო ალბერტ დიდის ფაქტობრივად მისი ნასწავლი და მისგან გადაღებული აქვინელმა ალბერტ დიდისგან შეიძლება ამბობენ რომ არამხოლოდ ის თეოლოგიური ცოდნა არამედ ის ალქიმიკური და ალქიმიური მისტერიები ამბობენ რომ ის რეგულარულად ესწრებოდა თავისი მასალების მიერ ჩატარებულ საიდუმლო ექსპერიმენტებს და მათ შორის ამბობენ რომ ის მოლაპარაკე Androidების შექმნაშიც ეხმარებოდა მას ჩვენ ალბათ ამაზე უკვე გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ თუმცა როგორც გითხარით კათოლიკური ეკლესია ამას მაინც და მაინც არ აღიარებს თუმცა ბოლო დრო ის ნამუშევრები მეცნიერები ბოლდოვის ნამუშევრებში იკვეთება მაინც ალქიმიისადმი ალბერტ დიდის მისწრაფება და ძალიან ბევრი ტრაქტატი ამბობენ რომელიც აბსოლუტურად სხვა ავტორის სახელით არის ცნობილი სწორედ ალბერტ დიდს ეკუთვნის და გამომდინარე აქედან ალბერტ დიდის უსაყვარლესი მოწაფე იყო თომა აქვინელი და გამომდინარე აქედან თომა აქვინელი თუ ალბერტ დიდი ასეთი ფარულ ექსპერიმენტებში მონაწილეობდა ექსპერიმენტებში ჭალეშანს სხვაგვარად შეიძლება ის ვთქვა შუა საუკუნეებია მაგრამ ეს განსაზღვრება არ უხდება მაგრამ მოდით ვიხმაროთ ეს ტერმინი სწორედ თომა აქვინელს უნდა უმადლოდეთ იმ ისტორიას რომელიც კიდე თქო ამბობ ბევრისთვის დაუჯერებელია ბევრისთვის დასაჯერებელი მაგრამ ამბობენ რომ სწორედ თომა აქვინელის ნაშრომებში არის მოთხრობილი იმის შესახებ თუ როგორ შექმნა მისმა მასწავლებელმა არც მეტი არც ნაკლები მოლაპარაკე ადამიანი რომელიც თავისით მოძრაობდა რომელიც პასუხსემდა კითხვაზე და რომელიც ფაქტობრივად იყო უკვე ხელოვნური არსება ну ამაზე უკვე ჩვენ ვისაუბროთ სარეკლამო პაუზის შემდეგ ცნობი ამოხსნელი დამალული შენიღბული X-კოდი რადიო იმედის ეთერში დაბრუნდა X-კოდი რადიო იმედის პირდაპირ ეთერში და ჩვენი საუბრის თემა გახლავთ ხელოვნური გონი, ხელოვნური არსება, ხელოვნური ინტელექტი და რაღაცნაირად ჩვენ შუა საუკუნეებში გადავინაცვლეთ და საუბრობდით ალბერტ დიდზე, უდიდეს ადამიანზე, რომელიც ნამდვილად იდუმალი ფიგურა და როგორც გითხარით, თუ ჩვენ დრო დაგჭება და თუ თქვენი სურვილი იქნება რა თქმა უნდა ჩვენ ამ ადამიანს ერთ გადაცემასაც კი დავუთმოთ, რამე თუ უდიდესი და ძალიან საიდუმლო ბიოგრაფია ამ ადამიანს, ბევრი კითხვა აქვს და
ბევრი ძნელად ადგონებისთვის დაუჯერებელ რაღაცებს აკეთებდა ეს კაცი და ჩვენ ახლა ვისაუბრებთ იმაზე თუ როგორ აღწერა Android-ის შექმნის ისტორია მისმა მოწაფემ თომა აკვინელმა თავის ნაშრომში. Ну, ამ ნაშრომიდან ესე იკვეთება, რომ ერთხელ მასალებელთან სტუმრობისას ის უკვე მაშინ რენსბურგის ეპისკოპოსი გახდა, მას კარი გაუღო მოსამსახური ქალბატონმა, რომელიც უცნაურად იყო ჩაცმული, უცნაურად მოძრაობდა, ну, ადამიანს გავდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ ადამიანურად მოქმედებდა იმ გაგებით, რომ ადამიანისზე უფრო სხარტი არისო, ნელად ნელა მეტყველებდა, აკეთებდა ძი პაუზებს, მოძრაობა ძალიან შენელებული ქონდა, თუმცა ყველაფერზე ყველა პასუხზე ძალიან ლოგიკურ ყველა კითხვაზე ლოგიკურ პასუხს სცემდა და უფრო მეტიც ამ ფრაზებში ხშირად იყენებდა ციტატებს ფილოსოფიური ტრაქტატებიდან. Ну, თომა აკვინელი აკვირდებოდა ამ ქალბატონს და მიხვდა, რომ რაღაცა არაბუნებრივთან ჰქონდა საქმე და შიშისგან, როგორც ამ ისტორიიდან ხვდებით, ეს როლა კვერთხი და როდესაც ეს უცნაური არსება მოსამსახურე დაეცა, მისგან გამოიყარა რაღაც უცნაური კინის დეტალები. Pirpitebi nu s-au răudut tu SSM Mohta sau rotesc de modă cartul algoritm de stașentari, arkinis microschemebi, dar ca el coron musam sa fure, rodesc gamoido cu tweet-misi masalebeli, matfanul racai din eme, am arsebișec nas momentum eu zdati celi, dar ca el coron mesico arsmeti arsnaclebi, Albert Didis mirșecneli, androidi roboti, români, sromozeta srobot zghitharitman, uzdati celi da hace. Nu Albert Matavisi knile bas. Androidi უწოდა და სწორედ აი ძალიან ბევრ წყაროში სხვადასხვა ავტორებს და სხვადასხვა გვარებს და პიროვნებებს ასახელებენ, რომლებმაც პირველად უწოდეს და პირველად საიდან წარმოდგა საუბარია სიტყვა Androidის წარმოშობაზე, მაგრამ ძალიან ბევრი ავტორი მიიჩნევს, რომ პირველად აი Androidi, როგორც ასეთი და როგორც ჩვენ წარმოდგენა გვაქვს დღეს Androidze და ხელოვნურ გონზე და ხელოვნურ ინტელექტზე, ხელოვნურ ადამიანზე თუ გნებავთ, აი ესეთი ცნობა, ასეთი ცნება შექმნა სწორედ ალბერტ დიდმა და მან პირველმა უწოდა თავის ნილებას Androidi. Რამე თუ იგი ფლობდა, ეს მისი ქმნილება ფლობდა ყველა ადამიანურ თვისებას, გუნიერებას, შეძლო საუბარი, როგორც გითხარით, განჟის უნარი, კარგის და ცუდის გარჩევის უნარი და ეს Androidi შექმნილი იყო უცნობი სუბსტანციისაგან, რომელიც აი უცნობი მეტალისგან, რომელიც აი ალქიმიური ტრანსფორმაციის გზით იყო მიღებულიო აი ამ ნაშრომში ესე ვკითხულობ. Ну, საავადოთ თომ აკვინელმა ალბათ იმიტომაც დაამსხვრიეს აპარატი, რომ ალბერტ დიდის ქმნილება არაცმინდა სული სავანედ მიიჩნია. Ძალიან ნუ კლევარი, როგორც გითხარით, ამ ისტორიას სერიოზულად არ აღიქვამს და მიიჩნევს მოგონილ ამბავად, რამე თუ ეს ისტორია გახმაურდა მეთვრამეტე საუკუნის შუა წლებში, როდესაც უკვე ეს რობოტომანია, როგორც გითხარით, უკვე გავრცელებული იყო და სავსებით რეალობა შეესაბამება, რომ შესაძლოა ეს ყველაფერი მართლაც გამოგონებული იყოს და ის ტრაქტატი თითქოს და თომა აკვინელის მიერ დაწერილი იყოს, ვიღაცის მიერ დაწერილი და უბრალოდ რაღაცნაირად თომა აკვინელს მიაწერენ იმისთვის, რომ ეს ისტორია უფრო ამ ისტორიას ქონოდა საფუძველი არსებობისა. Მაგრამ სხვა რამეა საინტერესო. საინტერესო ის, რომ ალბერტ დიდი მსგავსი ექსპერიმენტებით ნამდვილად იყო დაკავებული და სავსებით რეალურია, რომ მას შეეძლო შეექმნა სოფლიოში პირველი Androidi. Რამე თუ ძალიან ისტორიულ წყაროებში საუბარია აი ამ პიროვნების, ჩვენ მაინც გამოგვივიდა ფაქტობრივად აი ამ ადამიანზე ალბერტ დიდზე უკვე ფაქტობრივად გადაცემის მეორე ნაწილი ხდება ამ ადამიანს ეთმობა და ადამიანმა მართლაც შეეძლო ამ ადამიანს შეექმნა ასეთი რამ, რამე თუ არსებობს სხვადასხვა დოკუმენტები, სადაც მას არაერთი სასწაული, ნუ სასწაული მგაგებით კი არა, რომ სასწაული როგორ სასწაულის პირდაპირ მნიშვნელობა არ მინდა ვიხმარო, არამედ სასწაული მეცნიერული სასწაული მაქვს მხედველობაში და სასებით რეალური ისტორია აღწერილი ერთ-ერთი 1346 წელს ვინმე ბეკი ესეთი ფერი გახლდათ აქვეყნებს მემუარებს, სადაც საუბარია ვილჰემ დიდის მოღვაწეობაზე და სხვადასხვის ეს ისტორია არ მხოლოდ მის მემუარებშია მოთხრობილი, არამედ სხვა ისტორიულ საბუთებშიც არის დადასტურებული, სადაც ვილჰემზე არის საუბარი და ეს ისტორია ესე ჟღერს, მე მგონი გვაქვს დრო რომ მოგითხოთ, შობის ახსნა
შობის აღსანიშნავად მეფე ვილჰელმი ეწვია კიონს, სადაც უნდა დასწრებოდა საზეიმო მესას. იმ პერიოდში კიონში მოღვაწეობდა ალბერტ დიდი და სხვა შორის იქ აღესრულა, რომ და მას უკვე ჰქონდა უკვე ყოვლისმომცველი დოქტორის ტიტული მოპოვებული და საკმაოდ პოპულარული იყო ფილოსოფიურ და მისტიურ წრეებში. ამასთან უკვე გავარდნილი იყო ჭორი მის მიერ შექმნილ ისტორიაზე, რომელიც რობოტს უკავშირდებოდა და თომას აკვინელს. და რაღაცნაირად, როდესაც ალბერტმა მიიპატიჟა მეფე ვილგელმი თავის სავანეში მონასტერში სტუმრად, ამ ვილგელმა ვარი არ უთხრა, რამე თომას აინტერესებდა ასეთი პიროვნებასთან ურთიერთობა და ჰქონდა იმედი, რომ მასთან სტუმრობისას ნახავდა რაღაც სასწაულს, რამე თუ ყოველთვის რაღაც ათას ჭურს იგონებდნენ ხოლმე, ამბობდნენ, რომ მისი ფანჯრიდან რაღაც რკინის ჩიტი ხანდახან გაფრინდება, შემოფრინდება, ნუ ათას სასწაულს ყოლოდნენ ამ ადამიანზე. მაგრამ ეს რეალური ადამიანია, კიდე არ გეგონოთ ალბერტ დიდი, კიდე ამბობს იყო ცნობილი ფილოსოფოსი, რომელსაც უდიდესი ღვაწლი აქვს თითქმის ყველა მეცნიერებაში. Ну, Альбертმა მიიპატიჟა მეფე და მისი ამალა მონასტრის ბაღში, სადაც ყველამ შენიშნა ერთნაირი გარეგნობის ულამაზესი მსახურები, მაგრამ ისინი ცოტა ნელა მოძრაობდნენ, მოკონდათ მაგიდები და აწყობდნენ სუფრას. ესე იგი, ძალიან ცუდი ამინდი იყო, იმ დროისთვის წარმოუდგენელი ყინვა იდგა და მეფე აღშფოთა კიდეს, ნუ აი იმ გარემოებით, რომ რა უბედურებაა, ესე იგი, ნუ თუ მაგიდას მიშლის ეს ადამიანი, მე რა რომ ფერია და მე რა რომ ასეთი აღიარებული მეცნიერია, როგორ მაკადრა მე ასეთ სიცივეში მაგიდის და პურვარილის გაშლა ბაღში. მაგრამ ასეთი აღშფოთება მალევე დაწყდა, რამე თუ უეცრა თოვლის საფარი გაქრა. მიწა დაიფარა ბალახებით, აი როგორც ამ მემუარებში აღწერილი, ხემ უეცრად მოისხეს ნაყოფი, ბაღი გაივსო სხვადასხვა გვარი ფრინველით, სიცივე შეიცვალა ზაფხულის მცხუნვარებით და ნუ სტუმრებს კვამინებურად ემსახურებოდნენ ეს არამიწიერი გარეგნობის მსახურები, რომლებიც საოცრად გავდნენ ერთმანეთს და რომლებიც ფაქტობრივად არა ადამიანური სილამაზის და არა ადამიანური ქცევით იყვნენ გამორჩეული, რომ ნელა მოძრაობდნენ და ნელა მეტყოლებდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანებს ძალიან გვალვდნენ. და რაღაცნაირად იმდენად იყო აი ამ მონუსხულების სტუმრები, რომ ლუკმაც კი არ უჭამიათ და რაღაცნაირად ფაქტობრივად მეტყოლების უნარიც კი ჰქონდათ დაკარგული, რამე თუ ასეთი საოცარება ნახეს. ეს ისტორია შეიძლება ესეთი ფანტასტიკურად ჟღერდეს, მაგრამ რატომაც ადამიანს, რომელსაც მართლა შეეძლო შეექმნა დაუშვათ ანდროიდი, რატომაც არ შეეძლო შეექმნა საფხულის ბაღი ან სათფური, სადაც დაუშვათ ესეთი რამ შეიძლება მომხდარიყო. Ну, მოკლედ განაგზავნოთ ხრობა, ასეთი ზღაპრული პურმალი გაიშერა, სუფრას არაფერი არ აკლდა. ეს ნადიმი დაახლოებით საათი გაგრძელდა და როდესაც ეს ნადიმი დასრულდა, როგორც კი მეფემ თქვა, რომ დიდი მადლობა, ყველაფერი კლავინდებურად ისე შეიცვალა, როგორც იყო, ანუ ეს მწვანე საფარი ისე თოლმა შეცვალა, ისე დადგა სუსხი და მსახურების როგორც ერთი მოულოდნელად გაუჩინარდნენ, ისე მოულოდნელად როგორც გაჩნდნენ. Ну, გაუგნებულმა ვილჰელმმა ალბერტი დიდი ყველა დროის უდიდეს მეცნიერად აღიარა და ეს დოკუმენტებში არის დასაბუთებული და თუ რატომ აღიარა ეს ისტორია არის მოთხრობილი სხვადასხვაშორის და ამ დღის სამახსოვროდ მან უბოძა მას ქალაქი უტრეხტი და არა თუ ქალაქი უბოძა, არამედ მისგან ყოველწლიური გადახდის აგრეფის უფლებაც კი მისცა, ასეთი პატივი მხოლოდ ამ ხოლმე მონარქს ჰქონდა მაშინ და ნუ შეიძლება ითქვას ალბერტ დიდი ნუ წარმოუდგენელი ჯილდო იყო ეს მისთვის და ასეთი ჯილდო არც ერთ დიდებულს არ ერგო წილად ასეთი პატივი. ესეც მეტად რთულად დასაჯერებელი ისტორიაა, როგორც გითხარით, მაგრამ როგორც მიხვდით, ალბათ დასაფიქრებელია, რამე თუ ასეთი რამ ოფიციალურად დოკუმენტებში არის დადასტურებული. Ну, კიდევ ერთხელ ამბობ, შუა საუკუნეების დოკუმენტების კითხვის დროს შეიძლება ზღაპრული რაღაცები მოგვეჩვენოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როცა იცი უკვე გარკვეული ენა, იგივე როგორც როდესაც კითხობ მითოლოგიას, თუ მას მეცნიერული კუთხით და გარკვეული აი ამ სიმბოლოების ცოდნით შეხედა, უკვე რაღაცა გარკვეული რეალობის გაგებაც შესაძლებელი გახდება. ალბერტ დიდის დიცხვა შორის უკავშირდება უამრავი წინასწარმეტყველება, ნუ ამაზე მე დღეს არ მიდა საუბარი, რომელიც მისი გარდაცვალების შემდეგ გაცხადდა დიდებულებს, რაც კი უწინასწარმეტყველა ყველაფერი აუსრულდა, სხვა შორის რაც გერმანიაზე ილაპარაკა, ისიც კი ასრულდა და მე არ მიდა ხო ამაზე დრო დავკარგე, რამდენ ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება და ფაქტობრივად ჩვენ ამ თემას გადაუხვევთ და თემა კი მართლაც საკმაოდ ვრცელია და ძალიან ბევრი დაუჯერებელი ისტორია
ისტორია სხვადასხვა მონუსკრიპტში არის შენახული და ელოდება თქვენთა შეხვედრას და ჩვენ არ ვაპირებთ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ამბობ თავს მოგახვიოთ სხვადასხვა გადაუმოწმებელი ფაქტები ჩვენ უბრალოდ გესაუბრებით იმაზე რადგანაც ოფიციალური სახელმძღვანელოებში კატეგორიულად არ საუბრობენ ვმეორდები მაგრამ მაინც მინდა ამას ხაზი გაუსვა და კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი რომ მედალს მართლაც აქვს ორი მხარე და ყოველთვის არის რაღაცა ის ბნელი ყოველთვის ბურუსით მოცილი და 1000 ჯორი ვცხდება ხოლმე ამა თუ იმ თემაზე რომელიც გაუშუქებელია ამიტომ რაღაცნაირად საჭიროა ხოლმე ცოდნა იმისთვის მაინც რომ გარკვეული ანალიზი გარკვეული რაღაცა წარმოდგენა შეიქმნას ამა თუ იმ თემაზე რომელიც საბოლოო ჯამში დღესაც გაუხსნელია და მოუცნობია და სწორედ ეს გახლავთ ჩვენი გადაცემის თემა და რა შეეხება უშუალოდ ჩვენს კონკრეტულ თემას დღეს ჩვენ ის არამოწურეთ და თუ კი თქვენი სურვილი იქნება მომავალ გადაცემაში ეს თქვენი სურვილი გამოიხატება რა თქმა უნდა Facebook-ში თქვენი აქტიურობით მოგწერეთ შეგძანდით რადიო მედის Facebook-ში იპოვეთ X კოდი და მოგწერეთ გამოხატეთ თქვენი მოსაზრება მე არ ვამბობ რომ გამლაცხეთ და შემოგეთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოხატეთ თქვენი მოსაზრება ჩვენ განვაგრძობთ თხრობას მომავალში მომავალ თემას ისეთი როგორ გვინდა რომ განვაგრძოთ თხრობა ხომუნკულებსა და ხოლემებზე თუ რა თქმა უნდა ეს იქნება თქვენი სურვილი ეს არის მე თუ სური ხელნური ადამიანები რომლის თითქოს და შექმნეს ალქიმიკოსებმა ნუ მოგწერეთ Facebook-ში მოკლედ თქვენი მოსაზრება და ჩვენ მათ აუცილებლად გავითვალისწინებთ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისათვის და მომავალ პარასკევამდე ნახვამდის მოვარგოთ X კოდი დაშიფრული X ფაილების გასახსნელად. X კოდი მიშა მიმინოშვილთან ერთად.